ევროპა ზოგადად უფრო არის ჩვენი ახალგაზრდებისთვის ძალიან დიდი პერსპექტივა. მოლოდინი მე მაქვს დიდი ჩვენი ახალგაზრდების და მოსწავლეებისთვის იქნება ჩნობიერების ამაღლება და კიდევ ხელ შეუწყობს ინტეგრაციას ჩვენი მოსწავლეების ევროპელ მოსწავლეებთან, ახალგაზრდებთან და მე ძალიან მომხრე ვარ გაცვლითი პროგრამები თუნდაც ერასმუს მუნდუსი ვიცი ძალიან კარგად როგორი პერსპექტიულია და რამხელა წარმატება მოუტანა ჩვენს ქართველ სტუდენტებს თუნდაც მომავალში დასაქმების თვალსაზრისით და განათლების მიღების თვალსაზრისით და ეს ყველაფერი უნდა ემსახურებოდეს კიდევ ჩვენი ახალგაზრდების უკან დაბრუნებას თქვა თუ სურვილი გაუჩნდებათ რომ ევროპაში მიიღონ განათლება ისწავლონ როგორა წარმოონ საქართველოსში, ვთქვათ, ბიზნესი როგორ წამოიწყონ და აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ საქართველოსში. იმიტომ რომ ის ევროპული გამოცდილება, განათლება თავის ქვეყანას მოახმარონ.